მოგესალმებით მეგობრებო, მე Gamer King ვარ და გიბრუნდებით მომდევნო ვიდეოთი. დღეს ამ ვიდეოს ჩვენ გავხსნით Mega 3-ს და ავიღებთ სხვადასხვა საჩუქრებს. სულ გვექნება 31 საჩუქარი და ძალიან დიდი გახსნები გველოდება, ამიტომაც წინასწარ დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ჩვენ კი დავიწყოთ ჩვენი პირველი საჩუქრის გახსნა. პირველში რეირი, მეორეში ეპიკი, ეპიკი და ძალიან ლამაზი საახალწლო პინი დაგვიგდო ეპიკიდან, რაც კარგია. შემდეგში სუპერ რეირი, სუპერ რეირზე 100 კრედიტი. ნუ სატურნ ფეიმ ერთზე ვართ, რაც ნორმალურია, 100 კრედიტის წაგვადგება. სუპერ რეირი ისევ კიდევ სუპერ რეირი, ეპიკი. რაღაც ეპიკებს ხშირად აგდებს. და კიდევ პინი ესეთი საახალწლო საჩუქრის. მალე შემოგვეხსნე, რაღაც 24 დაგვრჩა და იმედია კარგ რამეებს დაგვიგდებს. ლეგენდარი მაინც უნდა დაგვიგდოს ერთი, კიდე ეპიკი. და პინი ასეთი, ამის პინი კი არა, player icon-ი, ამის პინიც მოგცეს უფასოდ, QR კოდი იყო, თქვენს აიღებდით მე მგონი ამის პინს, ეს player icon-ია, მაგრამ პინიც გვქონდა. სუპერ რეირი, ეპიკი, მითიკი, მითიკი, ხალხო, ლეგენდარი! აბა მეგობრებო, წავიდა, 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 წავიდა. რას დაგვიგდეს? ო, ბაზეტი დაგვიგდა. რა არის ბაზეტი, რატო დაგვიგდო, მეზიზღება ეს სკინი. ფუფ, რას გავს ჩემი ბაზზე რამდენი კაი სკინი მაქვს და ეგ რო არ დაეგდო ეხ დაეგდო საახალწლო სტუ სკინი მაინც. კიდევ ეპიკი. 200 ისა. აქაც 200 ქოინი, იქ წეღან 200 ბლინგი იყო. სუპერ რეირი 15 დაგვრჩა რა იყო, ერთი ლეგენდარი დაგვიგდო მარტო და მაგაში სტრაცობა. ეპიკი აქ. ესეთი პინი. ეპიკი კიდე. კიდევ პინი რა იყო, რა პინები? მითიკი. ლეგენდარი ხალხო ისევ ლეგენდარი. წავიდა, ეხა მაინც დამიგდე, დამიგდე აქ მაინც რამე საახალწლო სკინი. მეგობრებო, ეს რა დამიგდო ეხა გავაფრენ. აფრენს ეს თამაში. ეპიკი. რა შტერობებს მიგდებს ამ ლეგენდარიდან, ეს კაი პინია, მაგრამ ეპიკიდან პინი უნდა დააგდოს წესით და წააგდებს და ლეგენდარიდან რა შტერობებს მიგდებს, 8 დაგვრჩა, 7 უკვე. ეპიკი. აქაც ეს პინი. მიდი რა, ლეგენდარი, მითიკი. ო, არაფერს არ აგდებს მეგობრებო რა. მომეშალა ნერვი. მითიკი და რათ მინდა ეხა კრედიტები კალო დაგვრჩა. და ამ ბოლოში რას დააგდე? მითიკი? მითიკი. და აქაც ძალიან მაგარი რაღაც დაგვიგდო. ჯამში დაგვიგდო აი ესე რა. ძალიან არ მომეწონა, ძალიან ცუდი გახსნები იყო. მე არაფერი არ დამიგდო კარგი, როგორც დაინახეთ, სკინი დამიგდო ერთი დებილობა. აი მეგობრებო, რათ მინდა ეხა ეს სკინი, სადაა ბაზეტი, აი ეს ბაზეტი. რათ მინდა ეს, როცა ამდენი კაი სკინი მაქვს ბაზში, შეხედე. ნუ არაფერი არ მოგვცა ფაქტიურად, პლეიერ აიკონები და პინები. და მეგობრებო, სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო, ძალიან არ მომეწონა, უკმაყოფილო ვარ ამ გახსნებით, და მოკლედ სულ ეს იყო. ეხლა ვნახოთ Brawl Kings-ს რას დაუგდებს და მაგის და მიხედვით შევაფასებ თუ რამდენად კარგი იყო ეს დროპები, მე მარტო არ გამიმართლა თუ ასე ცუდი დროპები იყო. ეხლა კი გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. ნახვამდის.